მოგესალმებით. ამას წინ ემზე TV პირველში სანაია ჟიჟილაშვილის წვლილთან სტუმრად იყო საქართველოს მთავარი სოროსისტკა, ანუ სოროსის ფონდის უფროსი ქეთი ხუციშვილი. აი ნახეთ რა თქვა ამ ქალბატონმა. ჩვენ გვახსოვს, მე მგონი თქვენც ძალიან კარგად გახსოვთ, რომ მას შემდეგ რაც მოხდა ეს დაშლა დარბევა აი ამ გამოსვლისა, ხელისუფლება გვარწმუნებდა, რომ დაიწყო გამოძიება. და გვარწმუნებდა, რომ ეს გამოძიება იქნება მიუკერძებელი, და თავად ბატონმა გახარია მას თქვა. მან თქვა, რომ თუ კი გამოძიება სისტემურ დარღვევებს აღმოაჩენს, მე ზადვარ გადავდგე და პასუხიც ვაგო. შედეგი ამ გამოძიებისა ჩვენ არ გვინახავს, არც პროკურატურას უთქვამს არაფერი, არც სასამართლოში წასულა საქმე და აი ამიტომაც ვეუბნებით, რომ ნუ იჩქარებთ, ნუ დაუჭერთ ხარს იმ ადამიანს, რომლის ბრალეულობა არ ვიცით. სინამდვილეში კი აი ეს ხდება. მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე დაკავებული იქნა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთი თანამშრომელი. გამოძიები დგინდება, რომ 2019 წლის 21 ივნის გამთენიისას რუსთაველის გამზირზე შინაგან საქმეთა სამინისტროს აღნიშნულმა თანამშრომელმა გადაამეტა თავის სამსახურებრივი უფლებამოსილებას და ფიზიკურად იძალა და ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩადენისთვის დაკავებულ პირზე. საქართველოს პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის კიდევ ერთი თანამშრომელი დააკავა. გამოძიები დგინდება, რომ 2019 წლის 21 ივნის რუსთაველის გამზირზე საზოგადოებრივი წესრიგის აღსადგენად მიმართული ღონისძიებების განხორციელებისას განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელმა იარაღის გამოყენებით გადაამეტა სამსახურებრივი უფლებამოსილება. 2021 ივნისის აქციის შეწყვეტისას სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით სისხლისამართლის პასუხისგებაში შინაგან საქმეთა სამინისტროს კიდევ ერთი თანამშრომელი მიეცა. განცხადება ამის შესახებ გენერალურმა პროკურატურამ გააავრცელა. როგორც ხედავთ, ეს ყოველივე იყო საჯარო და დაინტერესებულ პირს ეს ინფორმაცია არ გამორჩებოდა. მოკლედ, სოროსის ფონდის უფროსმა TV პირველის ეთერში საჯაროდ იცრუა. რა თქმა უნდა, არც ანაიამ და არც ჟიჟილაშვილმა არ გაუსწორეს ეს ტყუილი. გაატარეს, აწყობდათ და რატო გაუსწორებდნენ? ქეთი ხუციშვილი არა NGO სექტაში ხელწამოსაკრავი ფიგურა. ის განაგებს ფულს, რომელსაც NGO-შნიკებს გრანტების სახით ურიგებს. ამრიგად ჩვენ NGO კასირად გვყავს ქალბატონი, რომელიც ა. საოცრად არაკომპეტენტურია და რას ლაპარაკობს თავადაც არ იცის, ბ. უსინდისო მატყუარა, რადგან ძალიან კარგად იცის, რომ ცრუობს, მაგრამ ასე სჭირდება პოლიტიკურად, და გ. მიშისტურ საპნის ბუშში ცხოვრობს და მისი ტვინი უბრალოდ არღებულობს ინფორმაციას, რომელიც ქართული ოსნების პრორუსულობის მიწს ანგრევს. ანუ ამ პირს აქვს თავისი მკაფიო მოდუს ვივენდი, რომელშიც ბიძინა რუსი ოლიგარქია, გახარია სისხლიანი ჯალათი, ხოლო გიგა ბოკერია კი თავისუფლებისთვის მებრძოლი რაინდი. ვერანაირი ფაქტი ამ საზრის ვერ შეუცვლის. რომელი ვერსია სწორი? ა, ბ თუ გ? ვეჭვობ, მაგრამ სამივე.